დაკავებული ხატია დეკანოიძის შვილიც, გავრცელებული ინფორმაციით მას ნარკოტიკების შეძენა შენახვა ატარება შეედება ბრალი. თბილისის საქალაქო სასამართლოს პრესსამსახურის განმარტებით თორნიკე კოპალეიშვილს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეუფარდეს. საქმეზე წინასასამართლოს ხდომა 12 აპრილს არის დანიშნული. კოპალეიშვილის დაკავებასთან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტროში კომენტარი ჯერ არ გაუკეთებიათ. ნაციონალური მოძრაობის წევრი და უკრაინის ეროვნული პოლიციის ყოფილი ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე დაკავებულ შვილს სოციალური ქსელით მიმართავს და მის დაკავებას პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова